de-Benzinization or de-Ivanishvilization of Georgia. What does it mean, de-oligarchization? It means de-Benzinization or de-Ivanishvilization of Georgia. გამარჯობა მეგობრებო, ფორმულას ეთერში თქვენ უყურებთ 252 ეპიზოდს გადაცემისა კვირაში ერთხელ მიშა მშვილდაძესთან. დღევანდელ ეპიზოდს ამინდის პროგნოზით დავიწყებ. მოსკოვში ცოტა აგრილდა. 4 დღის შემდეგ Wildberries-ის საწყობის ხანძარი ჩააქრეს. მე თუ მკითხავ, თავისი ჩაქრა. 4 დღე რო გიზგიზებს რაღაც და მე რო ჩაქრება, ესე იგი თავისი ჩაქრა. ასე ხდება, როცა უკვე დასაწვავი აღარაფერია. თუ ჩაქრობა შეგიძლია, იმ დღესვე უნდა ჩააქრო. კაი, მეორე დღეს მაინც ხო უნდა ჩააქრო. მესამე დღეს, მეოთხე დღეს რო ქრება, ესე იგი არ ჩააქრე, ჩაიწვა. ასე აგრილდა სულ ცოტა ხნით მოსკოვში, თუმცა მალევე კვლავ ჩამოცხა. რუსეთუმეებო, ვიც ფიქრობდით, რომ ეგ არაფერი, ეგ ერთი საწყობი კი არ ხონდაო Wildberries-ო. მალევე მეორე საწყობსაც გაუჩნდა ცეცხლი. ისე ლამაზად იწოდა, იტყოდი თვალი მომცა მაყურებინაო. ვინც თავს იმით იმშვიდებდით, რომ Wildberries საწყობი მარტო მოსკოვში კი არ აქვსო. ვერ მაქვს თქვენთვის კაი ამბავი. უკრაინულმა დრონებმა Wildberries-ის საწყობები დაბომბეს კრასნოდარშიც. ვინც კიდევ არ დანებდი და თავსივით იმშვიდებთ, ერთი საწყობი ნევინომისკშიც აქვთო, აქაც უნდა გაგაწმილოთ. ნევინომისკის საწყობიც აგიზგიზდა. ისე რასაც დავაკვირდი Wildberries-ის ხანძრებს, ერთი და იგივე მოცულობის კვამლი აზდით. ძალიან გავს ეგ ხანძრები ერთმანეთს. ალბათ ერთი და იგივე რაღაცები იწვის, რავი. ჩემი აზრით, ვინაიდან ოდითგანვე რუსული არმიის მთავარი პრობლემა ლოჯისტიკაა და Wildberries-ი ლოჯისტიკური მონსტრია, Wildberries-ი კრემლს ეხმარებოდა რაღაცებში. მეეჭვება მაგხელა ხანძარი ტაფებს გაუჩნდეს, რავი. ამასობაში ისე დავამუღამეს რუსული ხანძრები, რომ მაჩვენეთ უკრაინული დრონის დაბომბილი ობიექტის ფოტო და კვამლის მიხედვით გეტყვით რა იწვის. გავამიგზავნეთ გაბლარული შენობა, ცეცხლი და კვამლი დატოვეთ. და აი კვამლის მიხედვით ეგრევე გეტყვით რა არისო, ეს ნავთობგადამამუშავებელი ქარხანაა, სამხედრო ობიექტია თუ რამე საწყობი. თუ გინდათ შემოაპარეთ რამე წვრილი ხანძარი თავგზის ასაბნევად, დედას უტირებ, მაინც გამოვიცნო. სხვათა შორის ეს ჩემი ახალი უნარი ChatGPT-სთან გადავამოწმე. მარტო მე შემიძლია თუ AI-საც. ესეთი რამე მივწერე, რომ განახო უკრაინული დრონის დაბომბილი ობიექტი რუსეთში შეგიძლია ცეცხლის და კვამლის მოცულობის მიხედვით დაადგინო რა იწვის და ჯიგარმა მიპასუხა, კი, შემიძლია. შემიძლია სავარაუდო შეფასება გავაკეთო. მაგალითად იწვის თუ არა ნავთობპროდუქტები, საწვავის ავზები, საწყობში არსებული სხვადასხვა ტვირთი. იმდენი რამე იწვის რუსეთში, რომ AI-მაც სიღრმისეულად შეისწავლა საკითხი, გესმით? მოკლედ, თუ გაინტერესებთ რა იწვის რუსეთში, ან ხელოვნურ ინტელექტს მიწერეთ, ან აქეთ ბუნებრივზე მოიწერეთ. ეს არის სეზონის ბოლოს წინა გადაცემა. ერთ კვირაში შვებულებაში გავდივარ და სექტემბერში დავბრუნდებით. წარმოდგენაც არ მინდა რამდენი ხანძარი მოგროვდება საბაზროდ. უკრაინელებმა მილიონი დრონი გვაქვსო. მთელი აგვისტო რეები მოხდება, წარმოიდგინე. ალბათ ყველაზე დიდი გადაცემა გამოგვივა, სანამ ეთერში არ ვიყავით. თუმცა პრობლემა არა. თუ ერთი გადაცემა არ მეყოფა, მეორეს მივახმარ, მესამეს. ოღონდ რუსეთს დედა მოყავს. მთელი შემოდგომის სეზონი მაგაზე მექნება. საახალწლო კურიოზებში ჩავსვა. რუსეთუმეებო, აღარ არის რუსეთის გულშემატკივრობის დრო. ვერ აქვს საქმე კარგად. ახლა საუკეთესო დროა, რომ გაემიჯნოთ. ამდენამეს გიყვებით რუსეთზე და იქნებ რომელიმეს გამოედოთ ახლა. გაიგე რომ ვითომ ეს იყო ბოლო წვეთი. გაბრაზდით. ამოგასხათ. გაიგე, თუ ეს ყველაფერი არ იყო საკმარისი, მე კიდე ერთი ამბით მოგეხმარებით. ნახე? აი მსოფლიოს ჩემპიონატი ხო ჩატარდა. ხო იყავით ინგლისისკენ,
საფრანგეთისკენ, ესპანეთისკენ, არგენტინისკენ, რუსეთისკენ ხო არ იყავით? ხო და იქნებ ცხოვრებაში ცადოთ, რავი. სანამ რამე არ შეიცვლება, რუსეთს მანდ არ ათამაშებენ და იცით რაში შეეჯიბდნენ ერთმანეთს რუსები? რუსეთში სტავროპოლში კონკურსი ჩატარდა. უნიტაზიდან სწრაფად სმის. რა სვამდნენ არ იყო დაკონკრეტებული, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს რა? წყალი, არაყი, რძერო და ელია. რა მნიშვნელობა? მან დვიზგულ შემატკივრობდით. ვინაა თქვენი ფავორიტი უნიტაზიდან სწრაფად მსმელი? ვინ არის გოუთი უნიტაზიდან სმაში? ახლა ვხვდები რუს ჯარისკაცებს უნიტაზები რატო ევასებათ ასე ძალიან. 2008-ში ბლომად გაზიდეს საქართველოდან. მე მეგონა მოსასაქმებლად გინდო. სასმისად თუ გინდო, გეთქვა თქვენ კარგ ყანს გაგატანო. რა ხდება კოცებში ახლა? მსოფლიო ჩემპიონატი გადაგვაგორებინეს და წავიდა ისევ რეპრესიები. ერთი თვე არგენტინა, ესპანეთი, საფრანგეთი გვაყვირეს, დამთავრდა თუ არა, ემან ვინმეს არ ეგონოს მოუდუნდითო და განაგრძეს რეპრესიები. ჩემს მეგობარს და კოლეგას, ვახო სანაიას 14 დღიანი პატიმრობა მიუსაჯეს Facebook პოსტის გამო. ჩემი და მთელი ფორმულა სოლიდარობა ვახოს. Facebook პოსტის გამო 14 დღე პატიმრობა ხო სიგიჟია. მაგრამ თურმე მეტი შეიძლება. გიორგი ახობაძეს 25 დღე მიუსაჯეს. ანუ რავი, სანაეს ფაქტობრივად მოუგია სასამართლო. მაგარი ადვოკატი ყოლია. მიმდინარე კვირაში ტროლების და ბოტების მთელი ქარხანა აგუგუნდა იუმორისტ ონისე ოქრიაშვილის წინააღმდეგ. მას სახლთან დახვდნენ და ფიზიკურად გაუსწორდნენ. ონისე, მეგობარო, ჩემი მხარდაჭერა შენ. მე კარგად ვიცი ეგ ამბავი შემკვეთების და შემსრულებლების და გპირდები რომ ჩემ ამბავს რომ მოვიკითხავ შენსასაც არ დავივიწყე. ჩემ ამბავში რომელიც უსელებიც მონაწილეობდნენ მაგათ ეწოდინებათ შენი ამბავიც. თუ არა და როცა დრო მოვა პირდაპირ ლილუაშვილს კითხოთ. დარწმუნებული ვარ კარგად იცის როგორ მუშაობს ეს სისტემა და წესით გამწარებული უნდა იყოს კოცებზე ლილუაშვილი. რავი მილიონები არ შეარჩენეს ბიძაშვილიც დაუჭირეს. 12 წლით პატიმრობა მიუსაჯეს სუსის ყოფილი უფროსის ბიძაშვილს. და მას ჩამოართვეს დაახლოებით 35 მილიონი ლარის ღირებულების 70 ერთეული უძრავი ქონება. 17 ერთეული სატრანსპორტო საშუალება და სხვა ქონება, ასე წერია. ყველა საშინება იცით რა არის ამ წინადადებაში? აი და სხვა. ანუ 70 ბინა ჩამოართვეს, 17 მანქანა. და სხვა რა ჯანდაბა. ტიპს ერთი მიკრორაიონი ჩამოართვეს. თვითონ გრიგოლ ლილუაშვილის ხარი აცხადებს, რომ გამოძიება შეცდომაშია შეყვანილი. კაი, შეიძლება შეცდე ერთ ბინაში, ორში. 70 ბინა როგა გამოძიება შეცდომაში როგორ უნდა შევიდეს ან 17 მანქანა. დასხვაზე მე მაინტერესებს მარტო დასხვა თუ იყო საკმარისით დასაჭერად. გამოძიებით გაირკვა რომ 2021-2022 წლებში თაღლითური კოლ-ცენტრების მფარველობის სანაცვლოდ გრიგოლ ლილუაშვილმა ბიძაშვილის ანდრია ლილუაშვილის მეშვეობით ქრთამის სახით მიიღო 1,365,000 აშშ დოლარი. 4 წელი ვერ გავიგეთ ეს ამბავი. ეთყობა 25-27 ბინა რო იყიდეს არ ჩანდა ჯერ კიდე. მან რამე კორუფცია თაღლითობა 70-ს რომ მიუკაკუნა უკვე კაცი თვეში 3 ბინას რო ყიდულობს სტაბილურად წლების განმავლობაში რა ვიძმო 70 ბინის ყიდვა თუ შეგიძლია ბარემ შენააშენე კორპუსები 140 ბინა შეიძლება თაღლითობა არაფერ შუაშია და ლილუაშვილი უბრალოდ ბინებს აგროვებდა ხო არიან კოლექციონერები რო აი მონეტებს პეპლებს რო აგროვებენ ლილუაშვილი აგროვებდა ბინებს რამდენიმე ჰობი ჰქონია ასარჩევა და ეს მოწონებია ყველაზე მეტი. ამბობენ 100-ზე რო ასულიყო გაჩერდებოდაო.
ავიზე ამათი Excel-ის ფაილი მანახა. უეჭველი Excel-ში უნდა დაწერო, სხვანაირად როგორ უნდა დაიმახსოვრო, რომ 70 ბინა სადა გაქვს. ჩამოაწიკწიკებდნენ ბინები, კორპუსები, სართულები, ბინის ნომრები, კვადრატულობა, ფასი Excel-ში ექნება. წავალ სახში დავიძინებო, რო თქვა და ტელეფონი დაგიჯდეს. აი სად უნდა მოგძებნონ? 70 ბიჭო. კაი, გადავიდეთ გადაცემის მეორე ნაწილზე, ჩაანალიზებაზე. ჯერ ეს კოკა-კოლა მოვსვათ. მუნდიალი კი დასრულდა, მაგრამ დამეთანხმებით, ჩვენი ურთიერთობა მეტია, ვიდრე 4 წელიწადში ერთხელ სიყვარული. 3 თვის წინ ჩვენი 240 ეპიზოდის ჩასაანალიზებელი თემა იყო ევროკავშირის რუსეთისადმი დაწესებული სანქციების მე-20 პაკეტი. დღევანდელი ეპიზოდის ჩასაანალიზებელი თემა იქნება სანქციების 21 პაკეტი. ძალიან აჩქარებულია ევრობიუროკრატია, ანუ 3 თვეში ახალი პაკეტი გენაცვალეთ გულში. თქვენ დაიმსახურეთ დასვენება. ალალი იყოს აგვისტოში რომ წამოწვევით ახლა. პრინციპში ევროკავშირის 10 აქამდე დაეწუნებოდა სისრაფე, იმიტომ რომ 2022 წლის 24 თებერვლიდან მოყოლებული უკვე 21 პაკეტია. ანუ დაახლოებით ყოველ 76 დღეში იღებენ ახალ პაკეტს. რა საჭიროა ამდენი პაკეტი? ერთიანად დაასანქციონონ ყველაფერი და მორჩება ამით? არ ვიცი, შეიძლება, მაგრამ ბოროტებაც ხო არ არის უკმად, მუდამ ეძებენ სანქციებისთვის გვერდისავლის გზებს. ამიტომ ახალი ხვრელების დახშობა მუდმივი პროცესია. სანქციების 21 პაკეტი ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბურია ომის განახლებიდან დღემდე. პაკეტი განსაკუთრებულ აქცენტს აკეთებს რუსულ ბანკებსა და ფინანსურ ინსტიტუტებზე. დასაქცირდა მოსკოვის საფონდო ბირჟა, ასევე ბანკები, ბანკ დომ, ბანკი სანქტ-პეტერბურგ, MTS ბანკი, ურალსიბ ბანკი, ზინიტ ბანკი, ოზონ ბანკი, Yandex ბანკი, Post ბანკი, BCS ბანკი, ტრანსკაპიტალ ბანკი, რუსეთის აგრარული ბანკი და კიდევ სხვა ბანკი, ბევრი. რუსეთი ერთ-ერთი სახელმწიფოა დედამიწაზე, რომლის აგრარული ბანკი ომშია ჩართული და დაასანქცინეს. აგრარული ბანკი ხარ, წადი რა მოცვის გაშენებაზე კრედიტი მიეცი ადამიანს შეშობეზაო, არა, აგრარული ბანკიც დედამოწია. რუსეთში მშვიდობის ბანკი რო არსებობდეს, ეგეც დასასანქცირებელი იქნებოდა. სადაც რუსეთის პატრიარქი რაკეტებს აკურთხებს, იქ ახლა აგრარულმა ბანკმა თავისუფლი შეიტანოს ომში, რა უჩის, რა ჩვეულებრივი ამბავია. სამწუხაროდ სანქციებში ვერ მოხვდა ჩემი საყვარელი რუსული ბანკი, ღია ბანკი თუ არ ვიცი როგორ ითარგმნება, ბანკს ქვია открытие. 2025 წლის 1 იანვრიდან ეს ბანკი открытие დაიხურა. გახსნა ქვია ბანკი. ბანკი გახსნა დაიხურა. ვინც ახალ მომბებს ახლა ეცნობით, 2025 წლის იანვარში დაიწერა ასეთ სათაური. ბანკ открытие закрылся. აქვექ თავაზობთ რამდენიმე სახეს, რომელიც ჩემი აზრით ბანკს არ უნდა დაარქვა, რათა გაკოტრების ან დასანქცირების შემთხვევაში სასაცილო სათაურები მაინც აირიდო თავიდან. მაგალითად ასე არ შეიძლება. ბანკი სანქციებს მიღმა. საიმედო ბანკი, Wildberries ბანკი, ბანკი ფლამინგო. ესეც არ შეიძლება. ფლამინგო ბანკს ფლამინგო მოხვდა, ძალიან სანაცვლო იქნება ჩემი აზრით. სანქციების 21 პაკეტმა მოიცალა კრიპტოსთვისაც. ევროკავშირის შეფასებით ზოგიერთი კრიპტო ოპერატორი ეხმარებოდა რუსულ კომპანიებსა და ფიზიკურ პირებს დასავლური ფინანსური შეზღუდვების გვერდისავლაში. დასანქცირდა კრიპტოვალუტების სერვისის 14 პლატფორმა, 14, რომლებიც ფუნქციონირებდნენ პანამაში, არაბთა გაერთიანებულ საამიროებში, მარშალის კუნძულებზე, ყირგიზეთში, ბელარუსში და გამოიცაეთ აბა ქვენ. დიახ მეგობრებო, საქართველოში 3 ქართული კომპანია მოხვდა სანქციებში. შპს AI4, შპს აპცექსი და შპს რაპირა გრუპი.
დავინტერესდით ამ კომპანიების მისამართებით. შპს AA4-ის მისამართია თბილისი, გლდანის რაიონი, ომარ ხიზანიშვილის ქუჩა, ნომერი 264. ეს არის თბილისის ტექნოლოგიური პარკის თავისუფალი ინდუსტრიული ზონა. შპს აბცექციის რეგისტრაციის მისამართია ქალაქი თბილისი, გლდანის რაიონი, ომარ ხიზანიშვილის ქუჩა, ნომერი 264. თბილისის ტექნოლოგიური პარკის თავისუფალი ინდუსტრიული ზონა. რავი, ჩემი აზრით ამ მისამართზე შეიძლება იყოს გლდანში მოპარული 500 ტონა მილებით. შეამოწმეთ. რაც შეეხება მესამე შპს-ს, შპს რაპირა გრუპს 2026 წლის 13 მაისს მიუმართავს სამეწარმეო რეესტრისთვის განცხადებით ლიკვიდაცია გვინდაო. ალბათ იმიტომ, რომ სანქციები არ მუშაობს. ალბათ. ქართული კომპანიების დასანქცირებაზე ეროვნულმა ბანკმა დაგვამშვიდა. სების განცხადებით დასანქცირებულ კომპანიებს არ აქვთ ეროვნული ბანკის ლიცენზია. როგორც ჩანს, გლდანი სების იურისდიქციის მიღმაა. გლდანს ვერ ვაკონტროლებთ. 90-იანებში იყო გამოთქმა, გლდანი ბნელია, დედის მ***ლია. ხოდა გლდანში კიდია ეროვნული ბანკის ლიცენზია. კაი, დასავლეთთან ვიმართლეთ თავს, რომ გლდანი თავის პონჩია, ჩვენ არ გვეხება, მაგრამ ყულევზე რა ვქნათ? სანქციების 21 პაკეტში შეიყვანეს ყულევის ნავთობ გადამამუშავებელი ქარხანა. ალბათ გახსოვთ, რომ ქოცები ტრაბახობდნენ, რომ ყულევიო სანქციების მე-20 პაკეტშიო, არ შეიყვანესო. 23 თებერვალს ირაკლი კობახიძემ განაცხადა, ჩვენ მივაწოდეთ ევროკომისიას სრული ინფორმაცია ყულევთან დაკავშირებით და ეს ინფორმაცია ადასტურებს იმას, რომ სანქციების რეჟიმი არ ირღვევა ყულევში. ეს არის უთხარი ინფორმაცია, რომელიც გაუზიარეთ ევროკავშირს. აქედან გამომდინარე, გვაქვს იმედი, რომ ყულევი არ მოხვდება სანქციების პაკეტში. მაშინ ყულევი გადარჩა სანქციებს, გავიდა დრო და შემდეგ პაკეტში მოხვდა. თუმცა არის ერთი დათქმა, ეს სანქციები ამოქმედდება 6 თვეში, თუ კი არაფერი შეიცვლება. ყულევში მართლა ამუშავებდნენ რუსულ ნავთობს? არ ვიცი, სახელმწიფო სტატისტიკის სამსახურს არ ვედობ, მაგრამ მოდი ვნახოთ მაინც რას ამბობს საქსტატი. საქსტატის მიხედვით 2025 წელს საქართველოში შემოტანილი ნავთობის 97% რუსეთზე მოდიოდა. ანუ დაფიქრდით, ჩვენ არ ვაწარმოებთ ნავთობს და რაც შემოგქონდა ამის 80%, ანუ თითქმის თლიანად იყო რუსული. შარშან იანვარ-ნოემბერში რუსეთიდან 60 მილიონი დოლარის ღირებულების 133,000 ტონა ნედლი ნავთობი შემოვიდა. რუსული ნავთობი ყულევში შემოდის და აქედან მიდის სხვა ქვეყნებში? არ მჯერა. უფრო სწორად, არ მჯეროდა, მაგრამ ასეთი ნიუსი შემხვდა. საქართველოდან სენეგალში ექსპორტი გაიზარდა რამდენი პროცენტი იცით? 11,312,684%. ანუ გაიაზრეთ, საქართველოდან სენეგალში ექსპორტი, ესე უცბად ერთ წელიწადში გაიზარდა 11,000,000%. დავიკიდო დანარჩენ 312,684%. 11 მილიონი, იცით რამდენია? წარმოიდგინეთ, რომ ქონდათ 100 ლარი და მეორე დილას გაიღვიძეთ 11 მილიონი ლარი გაქვთ. ბოლო 10 წელიწადში ბიტკოინის ფასი გაიზარდა დაახლოებით 10,000%. და ბიტკოინი არის კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე მარტივად გამდიდრების გზა, რომელიც მე გავმაზე. ბიტკოინი არის ისტორიაში საუკეთესო უფასო ფული, რომლის ფასი ბოლო 10 წელიწადში გაიზარდა 10,000%. და ეს ითვლება, რომ ნახე რა მოხდა, სასწაულია და საქართველოს სენეგალის ექსპორტი ბიჭო 11 მილიონი პროცენტი. ერთ წელიწადში გაიზარდა 11 მილიონი პროცენტით. გავა ბიტკოინს საქართველოს სენეგალის დაძმაკაცებაზე რომ დაგვედო 10 ლარი? რავი, აბსოლუტურად მთელი ერი ვიქნებოდით მილიონერები. ჩვენ რა თქმა უნდა დავინტერესდით, რა არის ის პროდუქტი,
რომელმაც ქართველი და სენეგალელი ერები ასე დაგვაახლოვა. რას ვყიდით სენეგალში? და თურმე სენეგალში ჩვენი ექსპორტის 99% მოდის ნავთობსა და ნავთობპროდუქტებზე. ეს ძალიან უცნაურია. იმიტომ რომ ბოლო წლებში სენეგალში ნავთობისა და გაზის დიდი მარაგები აღმოაჩინეს. სენეგალი ამჟამად დღეში 100,000 ბარელ ნავთობს მოიპოვებს და ამაჩვენებლით სენეგალი უკვე შედის მსოფლიოს ტოპ 50 მომპოვებელ სახელმწიფოში. ხო და არ ვიცით სენეგალს რაში დასჭირდა ჩვენი ნავთობი? რაში? შეიძლება უბრალოდ სანქციებისთვის გვერდისავლის მარშრუტში არის ერთ-ერთი რგოლი? ყულევი, სენეგალი და მერე იქიდან მიდის სადღაც გვინეა-ბისაუში? ყულევიდან სენეგალამდე გავყევით ახლა ჩვენ ნავთობს და სენეგალიდან თქვენს დიეთ, კაცო, მე იუმორისტი ვარ, საგამოძიებო ჟურნალისტი ვარ. აჰა. სენეგალიდან სად მიდის ქართული ნავთობი, როგორ ალეებლებენ სენეგალურს ეძახიან, ქართულს ეძახიან? ნახეთ. მოკლედ, ყულევს განესაზღვრა 6 თვე. ამ 6 თვეში თუ არაფერი შეიცვლება, სანქციები ამოქმედდება და როგორც ჩანს, რაღაცები შეიცვლება. ყულევის ქარხნის მფლობელმა კომპანია Black Sea Petroleum 2026 წლის 1 ივლისს განაცხადა, რომ გეგმავს მიმდინარე წლის აგვისტო-სექტემბრიდან სრულად თქვას უარი რუსული ნავთობის გადამუშავებაზე. ახლა კოცები ფიქრობთ, რომ როგორ დაიძრუნოთ თავი აქედან და მე გასავლით, რომ Black Sea Petroleum-ის მფლობელია სოკარი. ანუ თქვენ კი არ ეხმარებოდით რუსეთს სანქციებისთვის გვერდის ავლაში. აზერბაიჯანული სოკარი აკეთებდა ამას. მე რა საქართველოს ტერიტორიიდან აკეთებდა. რა ვიღაცა გლდანში იზამს რაღაცას, ვიღაცა ყულევში, სად უნდა ვსდიოთ ამათ ჩვენ? სად უნდა ვსდიოთ 1000 გინება იწერება Facebook-ზე 1000 საქმე, ვისალია ყულევისთვის? სანქციების 21 პაკეტი კიდევ ბევრ რამეს და ვინმეს ეხება. მაგალითად, დასანქცირდა არკადი დვორკოვიჩი, რომელიც ჭადრაკის საერთაშორისო ფედერაციის პრეზიდენტია. არკადიმ სანქციების პირობებში ჭადრაკს ვეღარ მივხედავო და პრეზიდენტობის უფლებამოსილება შეიჩერა. სანქციები არ მუშაობს, თორე რომ მუშაობდეს, საერთოდ გადადგებოდა. ახლა იკითხავ, ჭადრაკის საერთაშორისო ფედერაციის პრეზიდენტმა რაღა დააშავაო და გაიხსენეთ ცოტა ხნის წინ რა გითხარით? რუსეთში აგრარული ბანკი დაასანქციეს. აგრარული ბანკი იქნება ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტი თუ პატრიარქი, სინამდვილეში ყველა ერთნაირი იმპერიალისტია. სხვადასხვა ადგილას მუშაობენ უბრალოდ. მოკლედ, ეს 21 ძალიან სერიოზული პაკეტი მიიღეს. ყველაფერსო თავი დავანებოთ, 94 რუსული ბანკი დასანქცირდა. ჯამში 94 კი არა, ახალი 94 რუსული ბანკი დასანქცირდა. თუმცა, რა თქმა უნდა, საუკეთესო სანქცია გიზგიზია, რომელსაც უკრაინა ადებს ყოველდღიურად. ახლა მთავარი შეკითხვა, ჩვენ რა ვქნათ, ჩვენ? ამჯერად კოცებს გეტყვით, რა უნდა ქნათ? ამ სანქციებზე საუბრისას ევროპელებმა განსაკუთრებული ყურადღება გაამახვილეს მესამე ქვეყნებზე და თქვეს, რომ ქვეყნები, რომლებიც რუსეთს ეხმარებიან, SWIFT-დან უნდა ჩაიხსნან. ხო და ისე ნუ იზამთ, რომ SWIFT-დან ჩახსნან, თორე მე მართლა ვეღარაფერი გიშვით. მართლა. გადაცემას კი დავასრულებ აგიზგიზებული Wildberries-ის მეპატრონის გენიალური სიტყვებით. ასე დაიწუწონა. დღევანდელი დილა ყავით არ დაიწყო. მართლა, რატო რა ხდება? ხო მშვიდობა. თქვენ ხო პოლიტიკაში არ ერევით, რა უნდა, რას გერჩიან, გაგიჟდება კაცი. სულ ეს იყო რას დღეისთვის ვიდეო დამეთქვა. შევხვდებით მომავალ შაბათს ფორმულაზე. მადლობა ყურადღებისთვის.